ჩვიდვა თო ფაჯაკურს თავი ნეგრეთიც ამჟავდა თამადამ თავი ძლივს სამოხო დაბაჟეში ჩავარდა მოწყენილი გვიხურებს კოჭის პირიდან ბოლოკი სანტა უკვე წავიდა და გადალახა ჩოლოქი და იქნებ ბოსფორის დურურუმ დურურუმ დღეს 5 იანვარია დურურუმ დურურუმ ყველა ქართველი მთვრალია დურურუმ დურურუმ დღეს 5 იანვარია დურურუმ დურურუმ გიოცავთ თავია ბანგარზე კანფეტი მიეწება მანდარინს უკვე ვეღარ შუშხუნებს შამპანური თურაც არის ბანში ბავშვის ვის პეტარდას მესამასეს ელიეზო ერთმად ვადინებ შენი ისე და ასე Yapsi mama she Turu turu tres rodia Maria Turu turu quella capri tralia Turu turu tres rodia Maria Turu turu kilo tsotats Maria ახლა რაც შეეხება სიქრეს სანტას, იმედით ხსნიმესა ჩუქრების ჩანთას, იქედან ვიღებს სისულელეს მილიონს, სუნიან საშტელს და დასაკოკ მინიონს. და ამას მოყვება სამგზავრო ბარიში, ტაქსის ნიშანი, გარმონის კლავიში, მილები, ხილები, ნოლტრის ნაწილები, ატმის კომპოტები, ოგონდ გაცლილები, ინდური შარვალი, მოლურჯო ბაცი, ოდნავ რომ უხდება არ ვიცი კაცი, ფანდური კომპასი, კანფეტი მომპასი, გუსლი რომ უნათებს ეგეთი ბოტასი, ხოტოცდებს ჩანთაში არ ვიცი ვინ არის, მეორე ფოტოდან გვიყურებს მდინარე, ასევე რაღაც სურნელოვანი მცენარე, რომელსაც ვერ ვიტყვი გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. დურურუმ, დურურუმ, დღეს 5 იანვარია, დურურუმ, დურურუმ, ყველა ქართველი მთვრალია. Ian Maria, Durum, Durum, Jesus Ian Maria.